საქართველოს სახალხო დამცველი ნინო ლონგურაშვილი ოფიციალური ვიზიტით სტრასბურგში გაემგზავრა დეტალებზე ნარატივით. პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი განცხადებას მედიის თავისუფლების შესახებ აგვეყნებს. მაზმიშვილის პოზიცია გადაცემის მიმდინარე სიახლეებში. ესპანეთის საგადასახადო სამსახურმა კოლუმბიელი მომღერალი შაკირა გადასახადებისგან თავის არიდებაში დაადანაშაულა. იანვარი აქტიური სამუშაო სამშაბათი დღე და ძლიერი მუხტი წარმატების მისაღწევად ბიზნეს მედია საქართველოსგან ინფორმაციული ვაკუუმის გარღვევით დილიდან გვაქვს, რაც შეეხება აქტუალურ თემებს. რამდენიმე დღის წინ დიდ ბრიტანეთში მარტოობის მინისტრის თანამდებობა გაჩნდა. სამინისტროს პარლამენტის სპორტისა და სამოქალაქო საზოგადოების საკითხების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ტრეისი კრაუჩი უხელმძღვანელებს და ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ტერეზა მეის განცხადებით ძალიან ბევრი ადამიანისთვის მარტოობა თანამედროვე ცხოვრების სევდიან რეალობას წარმოადგენს. ტერეზა მეი ამბობს, რომ ამ პრობლემასთან ბრძოლა სურთ, რათა დაეხმარონ იმ ხანდაზმულ ადამიანებს, ვინც ახლობლები დაკარგა. ტერეზა მეის თქმით, ეს პოსტი მარტოობასთან ბრძოლის კომისიის რეკომენდაციით შეიქმნა. წითელი ჯვრის მონაცემებით კი დიდ ბრიტანეთში 9 მილიონი ადამიანი იტანჯება მარტოობით. წითელ ჯვარში ამ მდგომარეობას ფარულ ეპიდემიას უწოდებენ. მარტოობას, ნეგატივს და არასასრულო ვითარებას ჩვენივე შინაგანი ძალით ვებრძვით და სრული შემთხვევაში ვამარცხებთ კიდეც. ცხადია, ვნახოთ გადაცემის ანონსი და საქართველოში განვითარებული მოვლენებით ვბრუნდებით. მორიგი გადაცემა და აქტუალური თემები. ყველაზე მაღალანაზღაურებადი ქალი მსახიობები. Forbes-ის მიერ გამოქვეყნებული მორიგი რეიტინგი სამშაბათს. კახა კალაძემ მეხუთე მოადგილედ სოფიო ხუნწარია წარადგინა. სამომავლო გეგმებით და სტრატეგიით თბილისის ახლად დანიშნული მერის მოადგილე ქალების ნარატივში. მუდმივად განახლებადი აფიშა და სპექტაკლების წარმატება. მარჯანიშვილის თეატრის დირექტორი მაზმიშვილი სამშაბათის ნარატივის სტუმარია. ეს ქალების ნარატივია. გვანცალაღიძესთან ერთად. საქართველოს სახალხო დამცველი ნინო ლონგურაშვილი, როგორც უკვე აღნიშნეთ, ოფიციალური ვიზიტით სტრასბურგში გაემგზავრა, სადაც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე მოხსენებით ადამიანის უფლებების საქართველოში გამოვა. სახალხო დამცველი 2017 წელს საქართველოში ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით არსებულ ტენდენციებზე, განხორციელებულ ცვლილებებსა და გამოწვევებზე ისაუბრებს. პრეზენტაციას ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში ეროვნული დელეგაციების წევრები, ევროპის საბჭოში აკრედიტებული ელჩები და ევროპის საბჭოს სხვა ოფიციალური პირები დაესწრებიან. შეხვედრებზე სახალხო დამცველი განიხილავს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და გამყოფი ხაზის მიმდებარედ მცხოვრებ პირთა უფლებების დაცვის მდგომარეობას, მართლმსაჯულების, არასათანადო მოპყრობის თანასწორობის, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობისა და გამოხატვის თავისუფლების კუთხით ქვეყანაში არსებულ ვითარებასა და გამოწვევებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტმა სწორედ დაინახოს და მაქსიმალურად გამოიყენოს ის შესაძლებლობა, რომელსაც საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით მიღებულ კანონზე პრეზიდენტის ვეტო აჩენს. ამის შესახებ პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა მაზმიშვილმა განაცხადა. მისი თქმით, კანონპროექტთან დაკავშირებით მედია ორგანიზაციების, არასამთავრობო სექტორის და ექსპერტული წრეების უპრეცედენტო კონსენსუსი არსებობს. როგორც ნაცვლუშვილი ამბობს, ეს კანონპროექტი ძალიან სერიოზულ რისკებს შეიცავს, როგორც მედია მრავალფეროვნების, ისე თავისუფალი მედია გარემოს მიმართულებითაც. რისკები ასევე ეხება ბიუჯეტის არამიზნობრივ ხარჯვასაც. ამიტომ აუცილებელია ამ კანონპროექტის სიღრმისეული განხილვა და გაანალიზება, რათა საბოლოოდ მივიღოთ გადაწყვეტილება, რომელიც იქნება ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის ერთ-ერთი წინაპირობა. ლიანას თხის ყველი თბილისის სუპერმარკეტებში მალე უფრო მრავალფეროვანი ასორტიმენტით გაიყიდება, როგორც ფერმერი ლია დემეტრაშვილი ამბობს, არსებულ სახეობებს მეგრული ყველით შეემატება, რომელიც მეგრული ჯიშის თხის რძისგან სამეგრელოში დამზადდება. ამის საშუალება მას ბიზნესის გაფართოება მისცა. არსებული ფერმა თეთრწყაროდან სამეგრელოში, კერძოდ სენაკში გადაიტანა, სადაც ადგილობრივ პარტნიორთან ერთად თხის რძის გადამამუშავებელი საწარმოს მოწყობას გეგმავს. ფერმა 80 ჰექტარ ფართობზეა განთავსებული და ამჟამად იქ 150 სული თხაა, მათ შორის 60 მეგრული ჯიშის, რომელიც ფერმერმა ახლახან შეიძინა. სამომავლოდ ფერმერი ბიზნესის გაფართოებას გეგმავს და თხების გამოსაკვებად საჭირო ნედლეულს თავად დაამზადებს, რაც მისი თქმით ეკოლოგიურად სუფთა იქნება. ნედლეულს სამეგრელოში ფერმის კუთვნილ მიწაზე მოიყვანენ და ეს იქნება ისეთი კულტურები, როგორიცაა სიმინდი, ქერი, სოიო, იონჯა და სხვა. ლია დემეტრაშვილმა თხების ფერმა პირველად 2010 წელს თეთრწყაროში მოაშენა, რისთვისაც საცხოვრებლად თბილისიდან სწორედ რაიონში გადავიდა და მას მალევე ვიხილავთ უკვე ქალების ნარატივის სტუდიაშიც. რამდენიმე წამში საინტერესო თემით ვბრუნდებით, დაგველოდეთ Forbes-ზე საუბარი და იმ მნიშვნელოვან აქცენტებზე, რომელიც ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ.
ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი დიქსონსიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26,3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82,6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში ლის კლეიბორნ და დონა კარან ინტერნეიშნალ. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105,5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25,8 მილიონი ამერიკული დოლარია. სამოცდაათი წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული, დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. ქალების ისტორია Forbes-ის ფურცლებზე, ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი მრავალი წლის განმავლობაში, ამბიციური ქალები ბიზნესში, ჭკვიანი გადაწყვეტილებები და Forbes-ის მიერ მოწოდებული რეიტინგები, ნინი ლონგურაშვილს ველით ქალების ნარატივის ფარგლებში, წლების მიმოხილვით ჟურნალის Forbes-ის საინტერესო მესიჯებით. ნინი, ძალიან მახარებს შენი ჩემ სტუდიაში ხილვა და სხვა კუთხით ჩართულობა უკვე ქალების ნარატივში. მადლობა, მეც ძალიან მიხარი და სხვათა შორის სულ მინდოდა რომ აი ამ სკამზე მოხვედრილიყავი და აი როგორ გრძნობ თავს ჩვენ სტუდიაში ნინი? არაჩვეულებრივად გრძნობ ქალების ნარატივს აი ამ ადგილზე ჩემ თავს ძალიან მახარებს სწორედ ის ინფორმაცია, რომელიც მოგვიტანე, როგორც ყოველთვის გვამდიდრებ და გვანებიურებ საინტერესო ინფორმაციით, ნინი და ეს გაგრძელდება ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, როგორც Forbes-ი აგრძელებს ტრადიციებს, თავის ჟურნალის ძალიან საინტერესო აქცენტების დასმის განმავლობაში, სწორედ აი ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. Forbes-ის ფურცლებზე ქალების ისტორია, ერთსაუკუნოვანი ისტორია. როდიდან დაიწყო ქალებისთვის მნიშვნელოვანი ყურადღების მინიჭება? ეს ყველაფერი გვანცა დაიწყო პირველ რიგში მივესალმებ მაყურებელს, არ მინდა ეს მნიშვნელოვანი რომ გამომრჩეს, მე არ ვარ დღეს რესპონდენტი, მე ვარ დღეს ქალების ნარატივში მთხრობელი იმ ამბის, რომელიც 1917 წლიდან დაიწყო Forbes-ის ფურცლებზე. ეს ხდება 100 წლის წინათ, როდესაც Forbes-მა დაიწყო ქალების წინა პლანზე წამოწევა, ქალბატონების. მე პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ სატელევიზიო სივრცეში დღეს, ასევე ბეჭდურ მედიაში თუ ციფრულ მედიაში ძალიან ბევრჯერ შეგვხედრია რუბრიკა ქალი ბიზნესში. შეგვხედრია, ამაზე თანხმდებით და ეს ყოველთვის ბიზნესი ქუსლებზე, ნინი, ეს იყო ყველაზე გახმაურებული. ეს ყოველთვის ისე ანონსდებოდა, რომ ვაუ, რა მაგარია ქალი ბიზნესში რუბრიკა, მაგრამ არა, გენაცვალე, ეს ყოველფერი დაიწყო 100 წლის წინ და ეს ყოველფერი დაიწყო Forbes-მა. ჯერ კიდევ 100 წლის წინ და ისევ Forbes-მა, რომლის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაციას ცხადია ვადევნებთ თვალყურს ნებისმიერ ჩვენს პროექტში და არის ერთგვარი სახელმძღვანელოც ხშირ შემთხვევაში. თავისთავად ძალიან ხშირად გამოგვეყენებია ჩვენ Forbes-ი, იმიტომ რომ Forbes-ი არის იმ ნამდვილ და რეალურ ამბებზე დაფუძნებული, რაც მსოფლიო მასშტაბით ყველგან ხდება. რუბრიკები რა ხდება 100 წლის წინათ Forbes-ის ფურცლებზე. რუბრიკა იყო ძალიან ბევრი და პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ როდესაც Forbes-მა გადაწყვიტა, რომ ქალები წინა პლანზე უნდა წამოეწია, გამომცემლობამ გადაწყვიტა
მოეწყვიტა, ჟურნალისტები აიყვანა მხოლოდ მანდილოსნები, ისინი ვინც დაწერდნენ სტატიებს ქალბატონებზე. და აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ყველაფერი ხდებოდა მაშინ, როდესაც ქალებს ჯერ კიდევ არ ჰქონდათ არჩევნებში ხმის მიცემის უფლება. ანუ ხვდები გვანცა ეს რა პერიოდია. რამდენად რთული იყო ასეთი ქალების მოძებნა. ეს პერიოდი არაერთხელ მიმოგვიხილავს ცხადია ქალების ნარატივში და ამ პერიოდში, როდესაც Forbes ასეთი წინ გადადგმული ნაბიჯი აქვს, ესეც ცხადია ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს და მეთანხმებს. მე ძალიან მოკლედ და ლაკონურად მოვუყრი აი ამ ყველაფერს თავს თუ რა ხდებოდა 100 წლის წინათ Forbes-ის ფურცლებზე, რადგან არ მინდა რომ მაყურებელს გადავღალო. მოკლედ 1918 წელია და გამოცემა შორს მჭვრეტელობით გამოერჩეოდა და პროგრესულობით ნუ ამაზე არც არავინ არ დაობს და თანხმდებით ყველა. პირველი წიგნი სახელწოდებით პირველ ყდაზე ეს იყო ამბიციური ქალი ბიზნესში. ავტორი კი იქ გადაკვირთ მიანიშნებს მამაკაცებს რომ მათ ეს წიგნი ამბიციური ქალი ბიზნესში იმ დროს უნდა შეეძინათ და თვალი მაინც მოეკრათ. არათუ წაეკითხათ, თვალი მაინც მოეკრათ და ამით მამაკაცები მიხვდებოდნენ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ქალის როლი იმ პერიოდშიც კი. ნეტა მიხვდნენ იმ პერიოდში მამაკაცები, როდესაც თვალი მოკრეს ამ სტატიას. Forbes იმდენად პოპულარობას ესე რომ ვთქვათ უწევდა იმ დროს ქალბატონებს რომ და გავლენაც დიდი ჰქონდა. მაშინაც კი თავისთავად ნუ მამაკაცები უკვე ხვდებოდნენ რომ მარტო ჩვენ არა ვართ ამ ქვეყანაზე და რაღაცაში საკუთარ Forbes-იც ამაზე აკეთებს აქცენტს, კი ბატონო. შემდეგ უკვე 1 წლის თავზე Forbes-მა დაბეჭდა ინტერვიუ მშრომელ ქალთა ეროვნული ლიგის თანადამფუძნებელთან. ეს იყო ვირჯინია პოტენი. ნუ ესეც თავისთავად იმ დროისთვის ძალიან გავლენიანი და ძლიერი ქალბატონი იყო. ამის შემდეგ უკვე ნუ გადიოდა წლები პროგრესულობა რა თქმა უნდა მიდიოდა ჟურნალის და მიუხედავად იმისა რომ ქალები პერიოდულად ხვდებოდნენ ჟურნალის ფურცლებზე, საქმიანი ქალბატონები მინდა აღვნიშნო 1990 წელია ოქტომბერი და საქმიანი ქალები Forbes-ის ყდაზე და ან შიდა გარეკანზე დასრულდა. ოღონდ აქ არის მხოლოდ საუბარი საქმიან ქალბატონებზე. რამ განაპირობა? რამ განაპირობა? განაპირობა იმან რომ 1990 წელია გამოვიდა Forbes-ის ჟურნალი და პირველი ყდა დაეთმო ესეთ ბრჭყვიალა იმებით ქვებით შემკული ვარდისფერ ტანისამოსში მადონა. აჰა. იყო ეს არის პირველი მადონა როცა შემოიჭრა Forbes-ში. ნუ იქ შეერია ყვითელი თემებიც და დღეს უკვე მრავლად ხდება იგივე ჯესიკა ალბა, იგივე სხვადასხვა მსახიობები შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც ნუ დღეს ძალიან ძლიერი ქალბატონები არიან და საკმაოდ მდიდრები და ეს ნიშას დაიკავა Forbes-მა და ძალიან ბევრისთვის საინტერესო ნიშა, რომლითაც ხანდახან ჩვენ აქ ყველაზე მთავარი იყო ის რომ მადონა როდესაც დაიბეჭდა Forbes-ის ყდაზე და ეს იყო პირველი რომ მადონა იყო ყდაზე, მისი სათაური კითხვის ფორმულირებას ტოვებდა და კითხვა იყო ასეთი: ამერიკის უჭკვიანესი ბიზნეს ქალი? და ნუ მე იძულებული ხარ რომ გადაშალო Forbes-ი და წაიკითხო აი ვინ არის ეს არის თავარი ხაზი, როდესაც არჩევს სათაურს ამა თუ იმ სტატიისთვის, თავად მოგეხსენება ნინი, არაერთხის დაგიწერია სწორედ ასეთი ტიპის სტატიები, მე ამაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება. შენი პირადი ინტერესის საგანი რა არის? ანუ მე მაინც რესპონდენტი აღმოჩნდი. აუცილებლად, იმდენად კარგად და დადებითად საუბრობთ, რომ არ მინდა ასე მარტივად გახვიდე სტუდიიდან და კიდევ სხვა მიმართულებებზეც გავამახვილოთ ყურადღება. როდესაც Forbes-ის ჟურნალი გიჭირებს ხელში და შლიან არაჩვეულებრივ ფურცლებს, რომელიც ასევე ძალიან დიდი სიამოვნებას გარიჯებს, მე პირადად ასეთი განცდა მაქვს ნამდვილად, იმიტომ რომ ყველა გვერდზე პოულობ ახალს და სწორედ სახელმძღვანელოს როგორც უკვე ძალიან საინტერესოს და ისეც რომელიც ყველა შენი პირადი ინტერესის საგანი რა არის, თუნდაც წერის მხრივ, არაერთი სტატია დაგიბეჭდავს Forbes-ის. არაერთი სტატია დამიბეჭდავს და მადლობა მინდა გადავუხო მისის გიორგი საკაძეს, რომელმაც საშუალება მოგცა, რომ აი ასეთ გავლენიან ჟურნალში ჩვენი სახელი და გვარი მაინც ეწერა სადღაც. მანერზეც ვიყოთ ამავდროულად არ გამოგჩესოთ. ნუ საქმე BMG ჰოლდინგი ზოგადად გამოირჩევა აი ასეთი მასშტაბურობით, ესე რომ ვთქვათ. ნუ ჩემი ინტერესი ის არის, რაც მოვყევი ფაქტობრივად, რომ ქალებზე აკეთებ აქცენტს. იბეჭდებოდნენ ისეთი ქალბატონები, ისეთი ადამიანები, რომლებიც გავლენას ახდენენ ძალიან ბევრ სტატიები, რას ეხება შენს მიერ შექმნილი ძალიან ბევრ თემას. სხვადასხვა სფეროთი ვინტერესდები. ნუ Forbes-ი რასაც ესე რომ ვთქვათ, უხეშად დამიკვეთავს. მაგალითად, ერთ-ერთი აი ამ Forbes-ში, რომელიც არის დეკემბრის გამოცემა, Forbes Women-ი არის ჩემი სტატია გლობალური ბიზნეს ფორუმი. ნუ ეს გახსოვს, რაც იყო ქალების ნარატივის პირდაპირ ეთერში გადიოდა იქიდან. პირდაპირ ეთერში გადიოდა, ეს იყო არაჩვეულებრივად, ნუ რა მასშტაბური სოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყნიდან ჩამოსული გავლენიანი ქალბატონი და ნუ
Forbes ესვრა დაიბეჭდა გამორიცხული ციხე. კი ბატონო, გუშინ ვიცე-პრეზიდენტიც სტუმრობდა ქალების ნარატივს, სწორედ ამ ორგანიზაციისა, რომელიც ძალიან საინტერესო გეგმებს სახავს უკვე მომავლისთვის და ასევე გახდება ქალების ნარატივის. რა თქმა უნდა და ბოლოს მინდა ვთქვა ისიც რომ სანამ საუბარს მოვჩებით, ეს ინდუსტრია დროთა განმავლობაში რა თქმა უნდა ვითარდებოდა, დაიხვეწა, ძალიან სწრაფად განვითარდა და ქალთა ამ აღზევების პარალელურად Forbes-ის ფურცლებზე უკვე გაუმჯობესებული ჟურნალი ეს გამოვიდა, ესე რომ ვთქვათ, უმდიდრეს self-made ქალთა რეიტინგი. ანუ Forbes-ում უკვე გამოაქვეყნა ესეც და ველით ამ მორი ჩართვას მაშინ ხდებოდა, ნუ განვავრცოთ უკვე ეს თემა აუცილებლად ნინი ლონგურაშვილი ძალიან კარგად და ზუსტად მოგვაწვდის ინფორმაციას, არა მხოლოდ self-made ქალბატონებს, არამედ სხვადასხვა საინტერესო თემებზე მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ველი ძალიან ახლო მომავალში კვლავ შესტუმრობას იგივე ფორმატში, ძალიან კომფორტულად ვიძებნები და ფაქტობრივად იგივეს ვაკეთებთ იმ ქალბატონებზე ვსაუბრობთ და შენ ყოველდღე გადაცემაში, რომლებიც არიან საქართველოში წარმატებულები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ თუ დღეს ვსაუბრობთ 100 წლის წინათ რა იყო, როგორი იყვნენ ქალბატონების ჩართულები, 100 წლის მერე ალბათ ჩვენზეც ესე ისაუბრენ, ალბათ ვიღაცა რობოტები. ქალების ხელოვნური ინტელექტი, აი სადღაც გვანცა საუბრობთ. ხელოვნური ინტელექტი სხვა შორის ქალების ნარატივს ერთხელ ყავდა უკვე სტუმრად. ძალიან საინტერესო ილიაუნის ძალიან საინტერესო პროექტი იყო. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ნინი, აუცილებლად დაველოდები მორიგ ჩართულობას. ეს იყო ნინი ლონგურაშვილი საინტერესო აქცენტებით და თემებით. ახლა უკვე უნდა გადავინაცვლოთ სხვა მიმართულებაზე, ისევ Forbes-ის გარშემო ვტრიალეთ. Forbes-ი აქვეყნებს იმ მსახიობების სიას, რომელთა შემოსავლები 2017 წელს განსაკუთრებულად გაიზარდა, 2017 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მსახიობი ემა სტოუნი გახდა და ემა სტოუნის გარდა სიაში კიდევ მრავალი ცნობილი სახე მოხვდა. თუ ვინ მოახერხა ამ სიაში მოხვედრა, ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი. ფილმი, რომელიც კინოაკადემიის ისტორიაში ყველაზე მეტი ჯილდოთი შევიდა მიუზიკლი La La Land-ია. Emma Stone, La La Land. სწორედ ამ ფილმმა თავის მთავარი როლის შემსრულებელს ემა სტოუნს განსაკუთრებული წარმატება და Forbes-ის 2017 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მსახიობების სიის პირველი ადგილიც დააკავებინა. მისმა შემოსავლებმა 26 მილიონს მიაღწია. სიის მეორე ადგილს 25,500,000-ით ჯენიფერ ენისტონი იკავებს. მას წარმატება თავდაპირველად ყველასთვის ცნობილმა სერიალმა მეგობრებმა მოუტანა. თუმცა ბოლო პერიოდში საგრძნობლად გააქტიურდა სხვადასხვა სარეკლამო რგოლებში მისი როლი, საიდანაც 2017 წელს განსაკუთრებით მაღალი შემოსავალი მიიღო. ახალი ტრილერი სახელწოდებით დედა ან თუნდაც ჯაშუშური შინაარსის ფილმი წითელი ბეღურა, რასაც დიორის სარეკლამო კამპანიაც ემატება. ამ წარმატებულმა აქტივობებმა ცნობილი ფილმის შიმშილის თამაშების ერთ-ერთი სახის ჯენიფერ ლოურენსის შემოსავალი 24 მილიონამდე გაზარდა. Melissa McCarthy. Forbes-მა მეოთხე ადგილზე მელისა მაკარტი გაიყვანა, რომელიც მაყურებელს ფილმიდან მაიკი და მოლი ახსოვს. ასევე სულ მალე ახალი ფილმის კომპანიის სულის პრემიერაც იგეგმება. მაკარტის შემოსავალმა 2017 წელს 18 მილიონს მიაღწია. მეხუთე პოზიციაზე მსახიობი მილა კუნისია, რომელზეც როგორც მსახიობზე ბოლო დროის ერთ-ერთი ცნობილი ფილმის ცუდი დედების შემდეგ მოთხოვნა განსაკუთრებულად გაიზარდა. მისი შემოსავლები კი 15,500,000 გახდა. სიაში ასევე მოხვდნენ ისეთი ცნობილი სახეები, როგორებიც არიან ემა ვოტსონი, შარლი სტერონი, კეით ბლანშეტი, ჯულია რობერტსი და ემი ადამსი. დიდი მადლობა ანუკა საინტერესო სიუჟეტისთვის. ანუკას ჩართულობაც რა თქმა უნდა გრძელდება ქალების ნარატივში და აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტის ბაქტერიებით შესრულებული ნახატი პოპულარული სამეცნიერო გამოცემის The Scientist-ის 2017 წლის ყველაზე პოპულარული ფოტო გახდა. ანი ციციშვილი ქალების ნარატივის სტუმარია და პირველ რიგში ვულოცავთ მას ქვეყნის გარეთ წარმატებას, რომელიც საამაყო და დეტალების მოძიების ინსპირაცია გახდა გადაცემისთვის ქალების ნარატივი. მოგესალმებით, ანი.
გამარჯობა, პირველ რიგში დიდი მადლობა მოლოცისთვის. Ანი, სანამ ნახატის გარჩევაზე გადავალთ და მის წარმატებაზე ვისაუბრებთ, რომელიც ნამდვილად საამაყოა, როგორც უკვე აღნიშნე, კარგად უნდა გაგიცნოთ. და რომელი ფაკულტეტის სტუდენტი ბრძანდებით, რა გახდა სწორედ ამ პროფესიის არჩევის ინსპირაცია პირველ რიგში? მე ამჟამად ვარ ვეტერინარიის მესამე კურსის სტუდენტი, თუმცა მომავალში ვფიქრობ უფრო მიკრობიოლოგიის განხრით წასვლას. ვეტერინარია რადგან ავირჩიეს, იყო იმის მიზეზი, რომ ცხოველები მიყვარდა ძალიან და მიკრობიოლოგიაც თავისთავად მე უნივერსიტეტში დამაინტერესა, რადგან ძალიან ბევრი საინტერესო პროექტია და უნივერსიტეტიც ყველანაირად ხელს გვიწყობს სწავლაში და თუნდაც პირადად მე მიკრობებით ხატვაში და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიაა, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავთ მომავალში, თქვენს წარმატებებსაც დავთვლით ქალების ნარატივში და ეს იქნება ძალიან ბევრი დარწმუნებული ვარ და საინცისტის და თქვენი თანამშრომლობა განვიხილოთ. როგორ მოხდა თქვენი ნახატი ძალიან პოპულარულ ჟურნალში? შარშან იყო ასეთი კონკურსი, ამერიკის მიკრობიოლოგთა ასოციაციის კონკურსი იყო მიკრობებით ხატვასთან დაკავშირებით, სადაც იყო 200-ზე მეტი მონაწილე და 34 ქვეყნიდან, მონაწილეები იყვნენ და სადაც ავიღე მესამე ადგილი, ეს ჩემი პირველიც დაიყო. მოგეხსენებათ, მიკრობებით ხატვა დაახლოებით 1 წელია დაწყებული, მაქვს მეტი არა, რაღაც ახალი იყო. ამის შემდეგ, როდესაც ეს გახდა ყველაზე, მესამე ადგილი როცა აიღო ამ ნახატმა, გავრცელდა ეს ფოტო, რა თქმა უნდა და რაღაც ისეთი ლამაზი ფოტო იყო, გახდა დღის ფოტო The Scientist-ის ჟურნალის და შემდგომ უკვე წლის ფოტოდაც დასახელდა ყველაზე პოპულარულ წლის ფოტოდ. რისთვის შეიქმნა ეს ნახატი? შენი პირადი ინსპირაცია მაინტერესებს, ანი. როგორ იყო მუშაობის პროცესი? რა გახდა ინტერესის საგანი? იმიტომ რომ როდესაც პროექტი გაინტერესებს, მაშინ აუცილებლად ხდება ის პროექტი წარმატებული. როდესაც როგორც იტყვიან, გულს და სულს ჩადებ რაღაც საქმეში, ის აუცილებლად შედეგს გამოიღებს. მეთანხმებით ალბათ ამაში. რა იყო პირველადი ინსპირაცია სწორედ ნახატის შექმნისა თქვენთვის? ნახატის შექმნისთვის ჯერ პირველ რიგში საერთოდ როცა ხატვა დავიწყე, თვითონ იყო ამ მიკრობების ფერები. ეს მიკრობები არის აღებული ჰაერიდან, აი ჩვენს გარშემო, რასაც ხედავთ ჰაერში. ესენი ბინადრობენ და წარმოქმნიან უნიკალურ ფერებს. აი წითელი, ყვითელი, რა ვიცი, ნებისმიერი ფერი თითქმის შეუძლია მიკრობს წარმოქმნას და ალიტრაა მთელი კი. დიახ, რა თქმა უნდა და ძალიან ლამაზი ნახატები გამოდის, თან იზრდება. ეს არ არის უბრალოდ საღებავით დახატული ნახატი. ნახატი რო იხატება, ის არ ჩანს თავიდან. გამჭვირვალეა საერთოდ და მერე ხდება მისი გაზრდა და მერე ხდება ის ხილული დაახლოებით 2-3 დღეში. ეს არის ყველაზე საინტერესო პროცესი ალბათ. თქვენთვისაც განსაკვირი და კარგი თვალყურის სადევნებელი პროცესი იყო ალბათ, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც თქვენს მიერ შექმნილი ნახატია. როგორი იყო გამოხმაურება უკვე უცხოეთში? თქვენამდე თუ მოვიდა ის ძალიან საინტერესო ფრაზები, რომელზეც აქცენტი გაკეთდა მსოფლიოში თქვენი ნახატის ნახვის შემდეგ? რა თქმა უნდა, მე ხედავდი, რამდენიმე უცხოურ რაღაც ინტერნეტ გაზეთსაც, მივეცი ინტერვიუ, იყო, რა ვიცი, რამდენიმე ისედაც კომენტარებს სხვადასხვა გვერდებზე ვრცელდებოდა და, რა ვიცი, ძალიან საინტერესო და პოზიტიური გამოხმაურება მოყვა. დიახ. თავად როგორ შეაფასებთ ამ წარმატებას და რა იქნება უკვე მორიგი ნაბიჯი და ინსპირაცია, რომელსაც ასევე აუცილებლად განვიხილავთ ქალების ნარატივში, მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, ანი. მომდევნო როგორც გეგმავ ეს მხოლოდ დასაწყისი იყო, რადგან ეს პირველი ნაბიჯი იყო ჩემი და მომავალში აუცილებლად გეგმავ წელსაც მონაწილეობის მიღებას იგივე კონკურსში, რადგან შედეგი გავაუმჯობესო და მე მესამე ადგილიდან ვეცდები უკვე ცოტა წინ გადავინაცვლო და რა ვიცი, მომავალში უკვე ვნახავთ მე. წინ გადანაცვლებული ანი აუცილებლად იქნება ქალების ნარატივის სტუმარი, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, წარმატებებს გისურვებთ, ანი. და პირობას ვიტოვებთ, რომ კვლავ ჩაერთვებით ქალების ნარატივის არეალში. დამიტოვა პირობა ანი, მანი ციციშვილი აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რა თქმა უნდა, საამაყო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდა და გაგრძელდება ჩვენს მიერ ძალიან დიდი სიამოვნების განცდა, ვფიქრობ, ნებისმიერი ასეთ წარმატებული ნაბიჯის შემდეგ. თეატრალური ცხოვრება ამასობაში, მაშინ, როდესაც ბევრი ფესტივალის პრემიერის და ხელოვნების გარშემო სოფიო ერთიანდება საინტერესო სტუმართან ერთად ნარატივს რამდენიმე წამში განვაგრძობთ. ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოების მდივანი ჯანეტ ნაპოლიტანო Forbes-ის გავლენიანი ქალების სიაში მერვე ადგილზეა.
ნაპოლიტანო სიდიდით მესამე დეპარტამენტს ხელმძღვანელობს, რომლის ბიუჯეტიც 48 მილიარდია, ხოლო თანამშრომლების რაოდენობა 240,000. ნაპოლიტანოს დეპარტამენტის კომპეტენციაში შედის საიმიგრაციო და საბაჟო საზღვრის დაცვა. ნაპოლიტანო პასუხისმგებელია საიდუმლო სამსახურის და კიბერუსაფრთხოების სამსახურებზე. მან Forbes-ის ქალთა სამიტზე 2013 წლის მაისში განაცხადა: "ჩვენი ქვეყნისთვის ისეთ კრიტიკულ მომენტში, როგორშიც ის ახლა, ქალთა პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა არასდროს ყოფილა უფრო მნიშვნელოვანი." ჯანეტ ნაპოლიტანოს წლიური ანაზღაურება 750,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. რესპონდენტთა, რომელიც უკვე მზადაა საინტერესო ნარატივისთვის, სხვა გადაცემის ფარგლებში უკვე მქონდა გასაუბრების საშუალება, შესაბამისად ვიცით, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ხელოვნების ისტორიისა და თეორიის ფაკულტეტის დასრულების შემდეგ მან სწავლა პრაღის ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტში, გააგრძელა ხელოვნების და არქიტექტურის ფაკულტეტზე, გარდა ამისა სწავლობდა გრენობლის უნივერსიტეტში არტ მენეჯმენტის მიმართულებით, გაიარა უამრავი ტრენინგი და ძალიან უყვარს სპეციალური ლიტერატურის კითხვა მენეჯმენტის სფეროს უკეთ გასაცნობად. პირველი სამუშაო გამოცდილება ჯორჯ სოროსის ორგანიზაციაში, ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს შეიძინა მოგვიანებით უკვე თეატრალურ სარდაფს შეუერთდა, რომელმაც როგორც თავად აღნიშნა, სხვა შორის სრულად განსაზღვრა მისი ცხოვრება. შემდეგ კი თბილისის ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი გახდა და ბათუმის Street Artists პროექტში ჩაერთო. როგორია ეკატერინე მაზმიშვილის მიმდინარე პროექტები ნარატივით, მარჯანიშვილის თეატრის დირექტორი გადაცემაში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ეკა მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის, იმ ძალიან გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში, რომელიც გაქვთ, ამაზეც ინფორმირებული ვარ. რამდენად კომფორტულად გრძნობ თავს ჩვენ სტუდიაში? ძალიან მომეწონა. მე მიმდინარე პროექტებზე უნდა გავამახვილო ყურადღება. მრავალ პრემიერასთან ერთად, თეატრალური ორშაბათები, ცოცხალი წიგნების სახით, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო. საერთო პროექტები არტარიასთან, რომელიც იგეგმებოდა მაშინ, იყო აქტიურ გეგმაში და ახლაც აუცილებლად მიმდინარე პროექტებში უნდა განვიხილოთ, როგორ მიდის სამუშაო პროცესი ჯადოსნურ სამყაროში, როგორც ეკა აღნიშნავს ხოლმე. ჯადოსნურია კი თეატრი, ნამდვილად ჯადოსნურია, იმიტომ რომ ის ძალიან ცოცხალია, ყოველთვის რაღაცა ახალი ხდება. ძალიან მნიშვნელოვანია შიგნით მიმდინარე პროცესები ყოველთვის თეატრში. ეს გარედან მე მაყურებელი ამას ხედავს უკვე სპექტაკლების და სხვადასხვა პროექტების სახით და ძალიან მიყვარს ეს ძალიან კარგი თეატრია, ძალიან კარგი ადამიანები მუშაობენ, შემოქმედებითი გრადუსით საკმაოდ მაღალია. და რაღაცნაირი ესეთი კარგი ჯგუფი ჩამოყალიბდა. და მიმდინარე პროექტებიც აქტიური. ეს არის ჩვენი ძალიან სერიოზული მემართულება პარტნიორების, რომელთან ერთად ჩვენ დიდი ხანია ვმუშაობთ. ჩემს ვერ იქნება სოფიო ხუნწარია, რომელიც აღარ არის უკვე არტარიაში, მაგრამ მისი სული მაინც არტარიაში რჩება. ნაწილობრივ, იმიტომ რომ თქვენად გამოსავალი არ არის. რა თქმა უნდა, არტარიასთან გავაგრძელებთ ჩვენ აუცილებლად მუშაობას. ეს არის ძალიან საინტერესო პროექტები. გარდა იმისა, რომ ჩვენ შევერთით ეზოს პროექტებს წელს შარშან უკვე პირველად დავიწყეთ. არტარიასთან ერთად ეს არის ის გადაღებების, ტრაილერების, ინტერვიუები, პატარა გადაცემები, დიდი გადაცემები, რომელიც მათთან ერთად გვაქვს. ეს არის ცოცხალი წიგნები, რა თქმა უნდა, ორშაბათობით, ეს არის თეატრის მუზეუმი, პარასკევობით და ეხლა უკვე გაიზარდა და ხუთშაბათობითაც არის, იმიტომ რომ თეატრი საკმაოდ ერთ-ერთი საუკეთესო მუზეუმი აქვს, რაც კი საერთოდ თეატრებში შეიძლება გქონდეს. მრავალი დამთვალიერებლის სასიხარულო ინფორმაცია. აუცილებლად განსაკუთრებით ბავშვები და მოზარდები აქტიურები. იმიტომ რომ ისინი ამ მარტო მუზეუმში არ მოდიან, ისინი მოძრაობენ, კიდე მოგზაურობენ მთლიანად თეატრში. სცენის მიღმა რა ხდება და ზოგჯერ თუ გაუმართლად რეპეტიციასაც თვალში შეავლებენ და ეს არის დიდი მოვლენა მათ ცხოვრებაში და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ხდება ის რომ ჩვენ გამოვედით სტარტაპის ექსპერიმენტული სცენიდან და ეხლა ვაპირებთ ძალიან დიდი პროექტია, რომელიც დარწმუნებული ვარ აუცილებლად განხორციელდება საკმაოდ კარგად. ანუ ზუსტად ისე როგორც გვაქვს ჩაფიქრებული, ეს იქნება ახალი სცენა, ანუ მარჯანიშვილის მესამე ექსპერიმენტული სცენა. ბაშა, ბევრი სპექტაკლი, რა თქმა უნდა, ბევრ სპექტაკლს და ბევრ პრემიერას სჭირდება ბევრი სცენა, არაჩვეულებრივი რეჟისორების ხელში და მსახიობების ხელში, რომლის მხილველნიც ხდებიან მაყურებლები. საინტერესოა, ეკა, რა მთავარი გამოწვევების წინ დგას ქართული თეატრი დღეს? ამასაც შევეხოთ აუცილებლად. არის თუ არა სახელმწიფო თეატრის დირექტორი კმაყოფილი, ვთქვათ, გემოვნებიანი მაყურებლით? აი ეს მიმართულება როგორ არის გააქტიურებული და რა სახის სპექტაკლები იქმნება მაყურებლისთვის მუსარგებლად, შეიძლება ასე დავარქვათ, ამ პირიქით მაყურებელი თუ ერგება იმ მიწოდებულ პროდუქტს, რომელსაც თავაზობს თეატრი. იცით რაც არ უნდა პარადოქსული იყოს, ძალიან ხშირად ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაყურებელზე წინ ვიყოთ, მაგრამ და ეს არაერთხელ გვიხსენებება, მე ყოველთვის მithქვამს, რომ მაყურებელი არის ჩვენზე წინ. მას ის ყოველთვის ღებულობს იმას,
რაც მისთვის მნიშვნელოვანია, რაც დროს უსწრებს, ის ძალიან კარგად ხვდება რა არის ლაბორატორიული სამუშაო, რა არის ექსპერიმენტი. მისი გემოვნება არის საკმაოდ დახვეწილი და საკმაოდ მრავალფეროვანი. ძალიან ჩვენ გვაქვს მაგალითად ბილეთები ჯეს აქვს ვისთანაც თანამშრომლობთ, ესეთი მონაცემები აქვს ასაკის და მაყურებლის, აი ვთქვათ რასახის ხო, ესეთი სტატისტიკა არ არის, მაგრამ შენ შეგიძლია ეს ნახო. ნუ არა წარმოებენ ესეთ სტატისტიკას, ანუ სტატისტიკურს, არამედ მონაცემებია ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი და იქიდან გარდა იმისა, რომ ჩვენს გვაქვს ჩატარებული რამდენიმე წლის უკან ესეთი კვლევა, ყველაზე დიდი რაოდენობით მაყურებელი არის დაახლოებით 20-დან 35 წლამდე. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ეს ნიშნავს, რომ მაყურებლის თაობის ცვლა ხდება და მოდის მუდმივად ახალი მაყურებელი. ეს რა თქმა უნდა თეატრის დამსახურებაც არის, იმიტომ რომ ზრუნავს თავს მაყურებელზე, რეპერტუარი ყოველთვის მრავალფეროვანია, არის ექსპერიმენტებიც, არის ისეთი თქვათ ნამუშევრებიც, რომელიც ჩვენთან ახლა მაგალითად სამი სცენა, რა თქმა უნდა, სამხატვრო ხელმძღვანელის გარდა რამდენიმე რეჟისორი მუშაობს, ძალიან საინტერესო რეპერტუარია, ეს მაყურებლისთვის არის მნიშვნელოვანი. და ამიტომ ისიც იზრდება და ისიც ვითარდება შენთან ერთად, მაგრამ ის თუ რამეს არ არსებობს ესეთი მაყურებელი, რომელიც რამეს ვერ ხვდება. არ არსებობს მაყურებელი, რომელიც ვერ შეაფასებს იმას, რასაც გააკეთებ. თითქმის არ არსებობს, მე უკლაპარაკობ დაახლოებით 90%. კი ბატონო, პროცენტული მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია იმისთვის, რომ გავაკეთოთ უკვე შეფასება. ამიტომ ეს არის მაყურებელი, ეს არის ყველაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ მისთვის მუშაობთ და მისგან ეს ყოველთვის მოდის უკან ენერგია, რომელიც შენ გაიძულებს, რომ მუდმივად წინ იარო. თბილისის საერთაშორისო ფესტივალებზე გავამახვილოთ ყურადღება. იზრდება თუ არა უკვე უცხო ქვეყნებიდან ჩამოსული სტუმრების რაოდენობა წლიდან წლამდე. უკვე მრავალ წელს ითვლის თბილისის საერთაშორისო ფესტივალი და ძალიან საინტერესო. წელს 10 წლის ხდება. წელს ხდება 10 წლის საიუბილეო წელია, რომელსაც ცალკე დაუთმობთ დროს ცხადია. საიუბილეო წელია 10 წლის ხდება, წელს მართლა ესეთი ძალიან კარგი ვარსკვლავური პროგრამაც გამოდის. ხო, რა თქმა უნდა, ფესტივალიც ვითარდება ის მისი მაყურებელიც, რომელიც ასევე საკმაოდ თამამია, საკმაოდ მომზადებული და მოყვება ყველა იმ დიდ ნაბიჯში, ყველა იმ სითამამეში, რომელსაც ჩვენ სთავაზობ, ამიტომ ძალიან ვემზადებით ამ 10 წლისთვის. რამდენიმე თეატრი იქნება ამ ფესტივალის მასპინძელი წელს. და ნუ პროგრამას მარტში გამოვაწყობთ. ჯერჯერობით საიდუმლოდ რჩება, თუმცა დავიტოვებ პირობას, რომ ექსკლუზიური რაღაც სახის ინფორმაცია მაინც იქნება ქალების ნარატივისთვის განკუთვნილი თქვენი სტუმრობით, ამასაც აქვე ვიტოვებ პირობას, რომ აუცილებლად გესწრებით. უახლოეს მომავალში რომელი ქვეყნის მიმართულებით ველით გასტროლებს? მარჯანიშვილის გასტროლები ეხლა რასაც ჩვენ გეგმავთ, ეს არის რამდენიმე ქვეყანა სამხრეთ და ცენტრალურ ამერიკაში, გერმანია და აზია. გერმანია და აზია და ძლიერი ქალის ხელში აღზევებული მე ვიტყოდი და ძალიან საინტერესო პროგრამები და მნიშვნელოვანი ნაბიჯები, ეგ მაზმიშვილი არ ჩერდება, ყოველთვის სიახლეზეა ორიენტირებული. ეკა მე თქვენგან მინდა გავიგო აუცილებლად, რა არის მთავარი პრიორიტეტი ქალი მენეჯერისთვის? რა განსაკუთრებული თვისებებით არის ქალი მენეჯერი მაინც დაჯილდოებული? თქვენს მაგალითზე ვისაუბროთ. აი, ეს არ მიფიქრია, მაგრამ ყველას სხვადასხვა თვისება აქვს და ეხა იცით რა არის ზოგადად ეხა ეს რომ რაღაც მიზანი უნდა გქონდეს რომ კარგად მუშაობდე რომ დისციპლინა ეს ჩვეულებრივი ამბავია. არ ვიცი, შეიძლება არის ერთი რაღაცა რომელსაც ძალიან მე ძალიან მეხმარება, ეს არის რაღაც ალბათ გამოცდილებაზე, ცოდნაზე. შეიძლება კიდევ რაღაც მომენტ ოდნავთან დაყოლილიც ინტუიცია. კი ბატონო, რომელიც არის მივედით მაინც ინტუიციამდე, სწორედ ამაზე მინდოდა ყურადღების გამახვილება. ანუ უნდა გრძნობდე გარემოს და უნდა გრძნობდე რა შეიძლება იყოს ეხლა თუ არა რამდენიმე წელიწადში მაინც რასაც შეიძლება მოყვეს რეალური გზა, ხო, ანუ და არის კიდევ ერთი რაც უნდა ისწავლო რაღაცებზე არასთქმა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მოვახერხე სოროსის პონჩი ჯერ კიდევ პირველი რაც მასწავლის მენეჯმენტში, ხო,
როგორ უნდა თქვა, არა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან რთული ნებისმიერ ადამიანისთვის. აბსოლუტურად გეთანხმებით. ინტუიციით ვგრძნობ, რომ ძალიან მალე ვისაუბრებთ მორიგ წარმატებებზე თქვენს გარშემო და ეს ასეც იქნება დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტის შედეგზე, რომელიც უკვე ჩანაფიქრშია, მიმდინარე პროექტები, რა თქმა უნდა, არ ჩერდება და ხორციელდება. ეკა მაზმიშვილის არაჩვეულებრივი აურა კი კვლავ დაისადგურებს ქალების ნარატივში. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ეკა მაზმიშვილი, მარჯაიშვილის თეატრის ხელმძღვანელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად, რომელიც ეკა მაზმიშვილმა პრინციპში უკვე დააანონსა. დაგვალოდეთ. რეკლამის შემდეგ არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად სოფიო ხუნწარია, ვიცით, თბილისის მერის კულტურის საქალაქო სამსახურს ხელმძღვანელობდა, ახლა ის ახალ პოზიციაზე გვევლინება, რომელიც ჩვენ ნარატივით რამდენიმე დღის წინ უკვე განვიხილეთ, პრინციპში მერის ახალი მოადგილე კულტურის, სპორტის, ჯანდაცვისა და სოციალური სფეროს მიმართულებებს ჩაიბარვის და თავად მოგვიყვება სამომავლო გეგმებსა და პერსპექტივებზე. ქალების ნარატივის სტუდიაში თბილისის მერის მოადგილე სოფიო ხუნწარია უკვე მზადა ამბის თხრობისთვის, მოგესალმებით. სოფიო, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, იმ როგორც ყოველთვის ბრდღვიალად ვალებით მონათებისთვის სტუდიაში, რომელიც თან დაგდებთ, ცხადია და ის არაჩვეულებრივი აურა, რომელიც უკვე ვიგრძენით. თუმცა ახლა უკვე ახალ პოზიციაზე ვსაუბრობთ. როგორ მოხდა გარდატეხა სოფო, ეს არის საინტერესო და გახდა აქტუალური მერის მოადგილის სტატუსი სოფო ხუნწარიასთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩემი დანიშნვით, ესე ვთქვათ, კულტურა დაწინაურდა. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ქალაქ თბილისის მთავრობისთვის კულტურა არის პრიორიტეტული თემა, პრიორიტეტული სფერო. თუმცა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩემს საკურაციოში შემოდის სპორტი, ახალგაზრდობა, განათლება, ჯანდაცვა. მნიშვნელოვანია ასევე ამ სფეროების განვითარება და ძალიან აქტიურად მუშაობთ. ნამდვილად ასეა, თუმცა თქვენი მთავარი მიზანი დედაქალაქზე ზრუნვისთვის ნამდვილად ასე რა არის? პირველი ნაბიჯები სად გადაითქმება სოფო? მე არ მიჭერს ახლა წარმოდგენა პრინციპში, მაგრამ მაინც თქვენგან საინტერესო იქნება პირველადი პრიორიტეტი. კი, პირველი ნაბიჯები, რაც აუცილებლად უნდა გადავდგათ, რაზეც არაერთხელ მისაუბრია, ეს არის კულტურის პოლიტიკის დოკუმენტის შექმნა, რომელიც თქვენ ალბათ იცით უკვე კულტურის სამინისტრომ, ესე ვთქვათ, ეს დოკუმენტი გაამზადა, თუმცა თბილისს უნდა ქონდეს თავისი დოკუმენტი, ჩვენ უნდა გავაკეთოთ კვლევა რაიონების, უბნების მიხედვით, თუ რა საჭიროებები არსებობს, ესე ვთქვათ, და გამოვიკვლიოთ მოსახლეობის აზრი ამასთან მიმართებაში, ძალიან აქტიურად მუშაობთ ამასთან დაკავშირებით. თუმცა ცოტა ხანგრძლივი პროცესია დაახლოებით 6 თვიდან 1 წლამდე დაგჭირდება, რომ ეს დოკუმენტი შეიქმნას. დიდი საქმეების სწრაფად არ კი ბატონო, მაგრამ მანამდე, იმიტომ რომ ჩვენ პულსაციაზე გვიტოს ხელი აუცილებლად, მე პირადად მოსული ვარ, ესე ვთქვათ, კულტურის სფეროდან, შესაბამისად გარკვეული პრობლემატიკა ჩემთვის უკვე ცნობილი არის, ამიტომაც მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ გარკვეული პრიორიტეტები, ესე ვთქვათ, გამოიკვეთოს, თანამედროვე გამოწვევებს ძალიან სწორად უპასუხოთ. შემიძლია რამდენიმე პრიორიტეტული თემა დავასახელო, რომელიც არის თანამედროვე ხელოვნება, თანამედროვე არტისტების ხელშეწყობა, ურბანულ სივრცეებში, ესე ვთქვათ, სახელოვნებო მიმართულების გაძლიერება. ჩვენ გვაქვს პროგრამა, რომელიც არის კრეატიული თბილისი, რომელიც ხელშეუწყობს სახელოვნებო მიმართულებით მცირე მეწარმეებს და ასე შემდეგ. ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს, პროგრამას, ღონისძიებებს გეგმავთ ჩვენ. ეს არის მნიშვნელოვანი, წარმოუდგენელი მაქვს სოფო ხუნწარიას ხელში აუცილებლად ეს ყველაფერი იქნება ისე დალაგებული, როგორც საჭიროა და მრავლის მომცველი, რომელიც პრინციპში მოგცემს ინსპირაციას დიალოგის გაგრძელებისა ქალების ნარატივში ძალიან ხშირად ასე იქნება. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ახალ პოზიციაზე, ჯერ კიდევ საწყისში საინტერესო ამას შემდეგშიც მოვიკითხავ უკვე განვითარებული მოვლენების შემდეგ, მაგრამ საწყისი ემოცია როგორია თქვენი ახალი პოზიციის მიმართ? საწყისი ემოცია პირველ რიგში რა თქმა უნდა ემოციურად ძალიან დატვირთული ვარ, იმიტომ რომ ძალიან საფასუხისმგებლოა და რატომ? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ კულტურის სფეროდან ვარ მოსული. შესაბამისად მოლოდინი არის ძალიან დიდი, რომ ძალიან სწორ ნაბიჯებს გადავდგავთ ამ მიმართულებით და ის სფეროები, რომელიც შემოგვიერთდა, ახლა ჩემთვის ცოტა ახალი არის, თუმცა ვფიქრობ, რომ კომპლექსურად ძალიან სწორ აქცენტებს დავსვათ ამ მიმართულებით. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, დრო ყველაფერს ჭირდება, ცხადია იმისთვის, რომ შედეგი
შეგიდავდოთ და მარტივად არ უნდა მოვიკითხოთ ძალიან სწრაფ ვადებში ეს ყველაფერი. თუმცა, რასაც მოვიკითხავ სწრაფ ვადებში, ეს იქნება პირველი ნაბიჯები, რომელიც უკვე აღნიშნეთ კულტურის განვითარების მიმართულებით, თანამედროვე ხელოვნება, სადაც ძალიან საინტერესო პროექტები დაიგეგმება, მე ამაში დარწმუნებული ვარ და მე თავად ვიქნები იმედია დამსწრე ამ პროექტებისა. რამდენად გამოგადგებათ სოფო თქვენი მედია გამოცდილება ახალ პოზიციაზე, ამაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება. ბუნებრივია გამომადგება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აღნიშნავ იმ პულსაციას, ასე ვთქვათ, რომელსაც მედია ყველაზე კარგად გრძნობს, ხო? ყველაზე სწორად გრძნობს, ამიტომაც ვფიქრობ, რომ ამ განვითარების ეტაპებში, ასე ვთქვათ, ეს ძალიან შეგვიწყობს ხელს, პლუს დამატებით ძალიან დიდი იმედი მაქვს სრულიად მედიის მხარდაჭერის, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებას ძალიან სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია და პლუს დამატებით მედიას როცა გულისხმობთ, იქ არტერიაც უნდა ვახსენოთ გარკვეულწილად, იმიტომ რომ მე ხელმძღვანელობდი 5 წლის განმავლობაში ტელეკომპანია არტერიას, რომელიც არის არხი კულტურაზე. შესაბამისად, ანუ ის სენსიტიური თემები, ესე ვთქვათ, ჩემთვის ყველა ცნობილი არის, რომელიც სფეროს აწუხებს, ესე ვთქვათ და გარკვეული გამოწვევები, რომელიც სფეროს აქვს, ხო? ამიტომ ძალიან ზუსტად შემიძლია ესე თამამად თქვა ხო ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი ვიცით და მე იმედება, რომ ძალიან სწორად გავევლით ამ ეტაპებს. მეც ნამდვილად მეიმედება და ამაში დარწმუნებული ვარ. ის დღე, როდესაც არტარია პირველად გავიდა სატელევიზიო ეთერში და მე მინდა რომ მთელ გუნდს მივიღოთ. არა, ჩვეულებრივი დღე ყოფილა, როგორ დაემთხვა. გილოცავთ, ნამდვილად, გილოცავთ მნიშვნელოვან დღეს, ძალიან მნიშვნელოვან სტარტს. სწორედ ახალი პოზიციის სტარტზე ვსაუბრობთ დღევანდელ დღეს, ესეც მნიშვნელოვანია რაღაცა, სიმბოლურად გამოვიდა და აუცილებლად შევაჯამებთ ამ მნიშვნელოვან მიმართულებას და იმ აზრს და იმ პროექტებს, რომელიც უკვე დავაანონსეთ. ძალიან მალე ერთი აქცენტიც მინდა დავსვათ სანამ დაგემშვიდობებით, რომ ნამდვილად აღარ გვაქვს, თუმცა ასე მარტივად ვერ გაგათავისუფლებს სტუდიიდან. კონცერტები, ქალაქში დასაგეგმი კონცერტები, სადაც ძალიან ხშირად უკმაყოფილება გვხდება მომღერლების მხრიდან დასაქმებასთან დაკავშირებით. როგორ უნდა დაიგეგმოს კონცერტი? იმისთვის, რომ უბრალოდ ვისი ამოვნოთ ყველა, მაყურებელი იყოს კმაყოფილი და შესაბამისად მომღერალიც კმაყოფილი გამოვიდეს სცენაზე, იმისთვის, რომ ასე ამოვნოს მაყურებელს. წელს, ახალ წელს ჩვენ ეს რაღაცა ლეგენდარული თემა, ესე ვთქვათ, რომელიც ბევრი წლებია მოგხდებს, ხო? მომღერლების უკმაყოფილება და ასე შემდეგ მაქსიმალურად მოგხსენეთ. მაქსიმალურად ვეცადეთ, ესე ვთქვათ, რომ ყველა მომღერალი, ყველა არტისტი ყოფილიყო ჩართული საახალწლო ღონისძიებებში და ბუნებრივია ესეც გაგრძელდება. თუმცა თუ ვამბობთ, რომ სწორად როგორ უნდა დაიგეგმოს ეს ყველაფერი, ყოველთვის კონკრეტულ ღონისძიებას ყავს ხოლმე თავისი სამხატვრო ხელმძღვანელი, მუსიკალური მიმართულების ხელმძღვანელი, რეჟისორი და ასე შემდეგ, რომლებიც ირჩევენ, ესე ვთქვათ, კონკრეტულ პროექტში მონაწილე ადამიანებს იმის მიხედვით, თუ რა კონცეფცია არსებობს. შესაბამისად, ეს ადამიანები ბუნებრივია, რომ მათი ასარჩევია, ესე ვთქვათ, და მათ უნდა მოარგონ იმ კონკრეტულ სიტუაციას, რომელზეც ისინი იმუშავებენ. აქ ერთი გამოსავალია ბევრი კონცერტი ქალაქში. კი ბატონო, აქვე მინდა დავაანონსო ახლა ამ შემთხვევაში გაზაფხულიდან მოყოლებული შემოდგომის ჩათვლით, ესე ვთქვათ, ჩვენ გეგმავთ, რომ ძალიან ბევრი ღია ღონისძიებები გაიმართოს ქალაქის მასშტაბით, იმისთვის, რომ ქალაქმა მეტად იგრძნოს, ესე ვთქვათ, ის კულტურული მოვლენები, რომელიც უნდა მოხდეს დავუშვათ ჩვენს ქალაქში. მე ყოველთვის ვამბობ, რომ კულტურა უნდა გახდეს ხელშესახები, ჩვენ პირდაპირ უნდა შევეხოთ, ესე ვთქვათ, კულტურას და ყველა ბაღში, თითქმის ყველა სკვერში, ქუჩებში, ესე ვთქვათ, ჩვენ გამოვიტან ძალიან საინტერესო პროგრამას, რომელშიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იქნება ჩართული, მათ შორის შეგვიძლია თბილისურ ეზოებზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს თბილისისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საიმიჯო პროექტი, თქვენ იცით, რომ ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს უკვე 2 წელია თბილისური ეზოები, მე მიხარია, რომ რეგიონებშიც გავაწელს ეს პროექტი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არა მარტო, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანია, რომ თანაბრად ყველას კონდეს კულტურასთან წვდომის საშუალება, გამოვალ სპექტაკლებით, კონცერტებით, სხვადასხვა ღონისძიებებით, ასევე მნიშვნელოვანი არის ალტერნატიული, ესე ვთქვათ, განათლების კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ ქუჩაში გადავინაცვლებთ, ასევე გვექნება ძალიან ბევრი ლექციები, მასტერკლასები. ვფიქრობ, რომ ბევრი ღია კინოთეატრი გვექნება, რაზეც ძალიან დიდი ხანია, ესე ვთქვათ, ჩვენი ახალგაზრდები ოცნებობენ და ამის საშუალებას მივცემთ და დრო არ არის, შემიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ, თუმცა ვფიქრობ, რომ მომავალში შეგვიძლია, რომ დავაანონსოთ ბევრი ძალიან ბევრი პროექტი, სასარგებლო, ესე ვთქვათ, ღონისძიება და საჭირო ქალაქისთვის. ყველა კმაყოფილი დარჩება საბოლოო ჯამში.
იქნებოდა, როგორც უკვე აღნიშნეთ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, იმ პოზიტივისთვის, რომელიც მოგვაწოდეთ და ასეთი პოზიტივით ვაგრძელებთ უკვე, რა თქმა უნდა, დღის წარმართვას, სამშაბათი აქტიური სამუშაო დღეა, შესაბამისად გვჭირდება დადებითი ენერგეტიკა იმისთვის, რომ წარმატებები დავთვალოთ უკვე დღის ბოლოს. სოფიო ხუნწარია, მერის მოადგილე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ჩვენ ასეთ არაჩვეულებრივ და პოზიტიურ ნოტზე დაგემშვიდობებით. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით დაგველოდეთ.